Pirateria Cronica Hutsadze, Keti Kashakashvilitan ertad. Kidev ertkhel mogesalmebit gamoshvebashi nakhalt. Ucrainis mkhardam ceri rezolutsia da politikuri ganzkhadebebi parlamentis plenarul sxdomaze. Naționalurma mozdraobam boikoti miate moțovis parlamentshi ukve meore chetsqvita. Ra gigmebi aqs partias. Ucrainis mkhardam ceri rezolutsia da politikuri shepasebebi plenarul sxdomaze ganzkhadebebi soret am sakitxse ketteba. Opozitsiis natsili rezolutsiis tekst akritikebs martveli gundi ki rezolutsiis miqebis autsileblobaze saobrobs. Levan Pochua gvertteba pirdapir etershi detalebit. Ucrainism hardam ceri rezoluții izganchi la schdomata darba și ucre orsa adzemeti arat zgârzel deba martuali gundistui zgauge bariaris opoziției poziția turato maru cereni sini rezoluții sam varianța am șina arsa am harsa martuali gundist arumat gine bisau probeni mazerom am tekci srula daris gamuț hade buli ucrainism mimartam harda cera is harda cera romelic sakartolo sa akustavisi modzme megobari kveganis mimartra ceheba opoziției poziția sa opoziția itrobstrom gada vad de sakit hizganchi la manabde vidri armuhte Azărta tanhuedra da am documenti arcea izereba rom Ucrainii suis mtavari sabtxe Rusetia. Oria ta stotmenzilis martshi, 6 marts, parlament ma kenchi uqara Ucrainii suverenitetisa da teritoriuli mtlianobis mkhardamche rezolutsias. Imave tsilis 3 septembers kenchi uqara rezolutsias romelis cheheboda Ucrainashi shekhnil mzime geopolitikur mdgomareobas. Aghmochna rom natsionalur mozdraoba ubralod ar estreboda am rezolutsiebis khmis mitsemas. 8 tslis shemdeg tavad isini miichneven rom is ori rezolutsia iqo zalian kargi rezolutsia. Dges tsinaagmdegni arian mkhari dauchiron akhal rezolutsias, ase rom ukve khedavt da zogadi suratia rom opozitsiis umravlesoba sababis khas usvam da ara mizezis mokhmobit Stilops, moșvelievit, stilops tavi aridos sahamțifoebrivi, nișunelobis, rezoluțiebis, hardageras. Is rezoluția romele stiech, cartul jos nebis inițirebit, iro parlament și mirebul, național, mozrobas, masek, arkondah, mamicemul. Tumca, ce am tu izgaugebariat, cu un radom guesa obrebit, colectivuri sahelit, opoziția, simptomul mam parlament și are schrap, olicuri partia, ta arare es holon, holon, naționalul mozroba. Ce nu ne șeuzlot, simptomul romac, sakartolos, ocupația, ertoba, se partilul sahelit. Uțpelat pe croptrom rezoluții proiecti, rusetis chacerit, anun dazustebit, შეიძლება საქართველოსში რუსეთმა სამხედრო აგრესია განაახლოს. მთელი დასავლური სამყარო, განვითარებული სამყარო პირდაპირ საუბრობს რუსეთის აგრესიაზე. შევათანხმოთ ეს ტექსტი, ვიმუშაოთ ამ ტექსტზე კიდევ რაღაც დროის განმავლობაში, და ვიცი რომ ხვალაც ხდომა და მივიღოთ ერთობლივი რეზოლუციის ტექსტი. ერთი რეზოლუცია, მეორე რეზოლუცია, მათ შორის კონსტიტუცია არ ვიცი ახსენეთ თუ არა, რომელსაც ხარი არ დაუჭირეს. ნატოც ნახსენები იყო და ევროკავშირის და ჩვენი სწრაფვა და კონსტიტუციური დავალება ქართული სახელმწიფოს ხელისუფლების მიმართ კონსტიტუციაში არც ერთ მხარე არ დაუჭირეს საერთოდ არ შემოსულან ორჯერ და მესამედ იყვნენ მხარე არ დაუჭირეს ეს არის მათი ბექგრაუნდი თუ თქვენთვის ცნობილია უკრაინის უმაღლესი რადას მიმართვა მოგვიწოდებენ და გთხოვენ სიტყვა სიტყვით Dagmon, Rusetis Federacijis Kmedebebi, Romelis Mimartulia, Ucrainis Teritoriul Mtlianobis da Suverenitetis Cinaamdeg. Am tkhovnas da am motsodebas. Ratom ar pasukhobs chveni rezolutsia. Ki batono phtkhilebi unda viqo tavdajerebulebi mizan dasakhulebi. Magram aris sibechave. Sisatsqle. Ai es rezolutsiis teksti sadats Rusets ar vakhsenebs. Es rezolutsia shetankhmebuli aris Rusettan. Es rezolutsia aris kapitulanturi dokumenti. Es rezolutsia Arisaus Sakartvelos eronul interesebs. Es rezoluția aruchers mkhars Ucrainas umdzimesi gansatsdelis tsin. Regionshi aris dadzabuloba da rezoluciis amotsana aris dadzabulobis shemtsire. Chven shegvizlia ratkma unda rogorc sakhmtsipos khvalve gavamtsvaot vitareba ise rogorc tavis droze ikceode natsionaluri mozdraoba shedegat miwigot meti dadzabuloba Magram, mere vin aiheb, samaze pasuhizgeblobas, es calke sakithia.
ჩვენ როგორც პასუხისმგებელი სახელმწიფო ძალა ამ შემთხვევაში მიზნად ვისახავთ რეგიონში დაძაბულობის შემცირებას. იმავდროულად ეს რეზოლუცია მიმართულია უკრაინის მხარდაჭერისკენ, მიმართულია რაც მთავარია საქართველოს ინტერესებისაკენ. თვითონ უკრაინელები თავიანთ ტექსტში, მომართვის ტექსტში ფრთხობენ ხელი შევუწყოთ ვითარების დეესკალაციას, რასაც აკეთებს კიდევაც ჩვენი რეზოლუცია. Ucrainii sunt hardamceri rezoluții sirgului, ganshoebuli poziție, bimartul gunța, da, opoziția șori, scargat gamoc, da, se vegan, schadebe, bispormaci, schdomis gahsnisa, se spormati gagrzel, da, da, hlobit, orisat, izgan, molobași, sadat, dominanti tema, deputate, bisitua și soret rezoluției, șinarsi. Șeitane text, șit srileba, da, asahet masi, izmartivi, ceșmarite barom, dres, Ucrainis, Sakartvelos, da, Europis, usaptoebas, emukreba, რუსეთის ფედერაცია და ამით მიეცით საქართველოს შანსი რეგიონისთვის ასეთ გადამწყვეტ მომენტში იყოს ისტორიის სწორ მხარეს. Კიდევ არსებობს ხალხი, რომლებსაც ენა უტრიალდებათ და მისი ისტორიის და წარსულის მქონე და ამის მიუხედავად ქართულოცნებას კიდევ კადრულობს და პრორუსულს ეძახის. Და რეზოლუციაზე პირველი გვახსენდება ყველას რა? გვახსენდება მათ მიერ მხარდაჭერილი რეზოლუცია, ხო? Sadas ქართველი სამხედრო სამხედროები დაადანაშაულეს ომის დაწყებაში. Დღეს მოვისმენ კიდე კატასტროფული იყო მდინარაძის გუშინდელი განცხადება, ყველასთან მართლები რუსებთან უნდა იყოს მართლებიო და მე რომ ამბობ პირველში მართლები რო ვიყავით. Ხო აბა ვისთან უნდა იყო მართალი? სტრასბურგი რითი მოვიგეთ? გადათარგმნეს რომ იქნებ რუსეთს მოეწონოსო ესე თქვაო. Და მოწონებაზე კი არის ლაპარაკი. სტრასბურგში ჩვენ იმიტომ მოვიგეთ რომ მართლები ვიყავით. Da, პირველ რიგში მათთან უნდა ვიყოთ მართლები და მათ წინაშე კი არა. Მართალი უნდა იყოს შენ ყველა სიტყვაში და ყველა წინადადება უნდა კონდეს გაზომილი, რომ არ დააზიანო ამ ორი ქვეყნის მეგობრობა, არ დააზიანო შენი ეროვნული ინტერესი და მშვიდობის და ომის არდაშობის პოლიტიკა უნდა გამოხვიდე და არ უნდა იკადრო ტყუილები ამ სიმართლის გადასაფარად. ბატონი მამკო მდინარაძე გულდაწყვეტილია, რომ მისი სიტყვების ციტატა სიტყვა სიტყვით არ გავიმეორე. Ეხლა ვიტყვი, ვერც ერთ დროში, ვერც მტერი და ვერც მოყვარე ვერ მოგვედავოს და ვიყოთ მართალი ყველასთან. Ვერ მოგვედავოს, პრეტენზია არ ქონდეს. Თუ ეს სიტყვები არ მოგწონთ, ანუ მოსაწონი იყოს. Თუ ეს სიტყვები და ინტერპრეტაცია არ მოგწონთ, საზოგადოებას დავუტოვებ ამ ფრაზის ინტერპრეტაციას. თქვენ არ მოსულხართ სამწუხაროდ, შინაარსობრივად განსახილულად ამ რეზოლუციის ტექსტის. თქვენ წინასწარ დაგეგმილი ნაბიჯით მოხვედით. Ჩვენ რომ შევთანხმებულიყავით ყველაფერზე, თქვენ შეძლებდით და გამონახავდით საბაბს იმისთვის, რომ ამ რეზოლუციის მხარი არ დაგეჭირათ. Თქვენ არ ხართ დაინტერესებული უკრაინელი ხალხის მხარდამჭერი რეზოლუციის მიღებით, თქვენ ხართ დაინტერესებული ისეთი რეზოლუციის მიღებით, რომელიც ჩვენ ქვეყანას ეროვნულ ინტერესებს საფრთხეს შეუქმნის და ამითი მოგვიწევს სამხედრო ესკალაციის შესვლა. Ამ რეზოლუციაში რუსეთის ფედერაცია უნდა იყოს ნახსენები. Მე მართლა არ მესმის ლოგიკა და გაჯიუტება ამ შემთხვევაში ქართული ოცნების, მაგრამ მეორე მხრივ ამ დოკუმენტის შინაარსი ბევრად უფრო მეტი არის ვიდრე ეს გაუთავებელი კენკლავობა პოლიტიკურ ჯგუფებს შორის ტერმინზე და უკრაინის ინტერესი ბევრად უფრო მეტი არის ვიდრე ჩვენი ერთმანეთთან კენკლავობა. ამიტომ მე ამ დოკუმენტს ხარს დაუჭერ. Rezoluția Skenchi, canon de plebma, dresveun da ucaron, tumța, opoziții zganța de bebit, tu vim șelep, tiseni, Skenchi, scrașimona, țileoba, sargec, maven. Parlamentidan pirdapir etershi saobrobda Levan Pochua. Ucrainis mkhardamcher rezolutsiastan dakavshirebit komentari gaaketa partia Kartuli Otsnebis tamchdamare Mirakli Kobakhidze atskhadebs rom rezolutsiashi mkapiot chans Ukrainis da Ukraineli khalkhis mimart tanadgoma da mkhardajera. Mirakli Kobakhidze opozitsiis kritikasats upasukha. Ეს რეზოლუცია თანადგომას მხარდაჭერას უცხადებს ჩვენს მეგობარ უკრაინელ ხალხს, ეს არის ძალიან კარგი აღნიშნული და ყველა თემასთან დაკავშირებით არის პოზიცია გამოხატული, რაც არის მნიშვნელოვანი ამ კონტექსტში. შესაბამისად, რეზოლუცია არის ცხადი და მკაფიო, ოპოზიციას ჰქონდა თავისი ვერსიები და ყველა ეს ვერსია იყო მიმართული არა იქითკენ, რომ სახელმწიფოს ინტერესები ყოფილიყო ასახული ტექსტში, არამედ იქითკენ, რომ სწორედ სახელმწიფოს საზიანოდ განვითარებულიყო გარკვეული მოვლენები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ გავყვებით ბუნებრივია ომის პარტიას, რომელმაც მძიმე შედეგები მოუტანა საქართველოს 2008 წელს, რომელმაც ჩააბარა ქვეყნის ტერიტორიების 20% რუსეთის ფედერაციას 2008 წელს, მათ უნდა თეთრობა კიდევ ხო გამეორებ, რომ არ აკმაყოფილებთ ეს ყველაფერი და უნდათ კიდევ მეტი რა თქმა უნდა ბჭყალებს.
Ucrainis mkhardam ce rezoluțias mesalmeba Evrokavshiris elchi sakartveloshi garhartselis ganchadebit. Mishnolovania sakartvelos parlamentis principuli pozitsia da solidaroba Ucrainis mimart elchma imedi gamotkva rom Ucrainis mkhardam ce rezoluțias sabolot parto mkhardacera ekneba. Picrob ძალიან მნიშვნელოვანია რომ არა მხოლოდ გამოვხატოთ და დავიცვათ საკუთარი პრინციპები, არამედ ისინი მოქმედებითაც გავამყაროთ. Ეს არის ფუნდამენტური პრინციპები ფართო რეგიონისთვის და საქართველოსთვის. Ამ რეზოლუციას მივესალმები და მოხარული ვარ რომ საქართველოს პარლამენტისგან ვისმენთ მის პოზიციას მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე მივესალმები სოლიდარობას უკრაინისა და უკრაინელი ხალხის მიმართ, რადგან ისინი ამას იმსახურებენ. Რაც შეეხება ამ რეზოლუციის შემუშავებას და სიტყვიერ ფორმულირებას, ამაზე Dar sargava gătebesc complexuri să gătchea tumța, imedi măcțrom să bolo jamșiam rezoluțias, partom harda gera ekneba. Naționalurma moțraoba, mxangrzilivi pikris, șemdeg boikoti, miate moțovis parlamentci, ucoem meore cietzguita tumța matgeg mepsi, sakanom deblu sakmianu bisparile luradi se urceba sa protesto akciebi. Opoziției naționali miciuneș rom naționalurii moțraoba mat planks gazlierebs, naționali ki darțumnebulia rom es partia sakuta resurs, amgeradat destrukciistvis gamoiqenebs. Naționalurii moțraobisgan construcțiul kmedebebs arelodeba arts martveli gundi. Sopo Beridze gvetqvis ra ganchadebebi gaketsda am temastan dakavshirebit sxtomata darbashshi. Keti mravelger gatekhili sitqva natsionalur mozdraobas xtomata darbashi dges ara mkholot kartulma otsneba maramed opozitsiis natsilmat cheakhsena magaltad David Zilpimianma isits ki urchia ra sitqobit unda shekhvadro da Saakashvilis partia kartul otsnebas martveli partia ki natsionaluri mozdraobisgan sakanomdeblo organoshi araperse elodeba garda destruktsiisa kartul otsnebashi miachniat rom Saakashvilis partias parlamenti mkholot mas shemdeg gaakhsenda rats da în acest rom să cutar miznebs cu cei din vertecer cămt xavashi vermi axtauten. Sored aseti gand xadebe bisponze. Xatia decanoidem David Matikashvili message boxe bidauzuna. Naționaluri moderabis parlamentci da brune bazgamo. Xmaura cartuli otne bistaumș domare. Irakli Kobakhidze romalmat gand să cutrabule accenti gake taimazerom. Să cartulos sahabzi pohimnis dros. Să cașulis partiam xhtomata darbashi. Pati mari lideris paneri gashala. Sărți politicuri țală în rumă să-ți sigeti scheteba arșeuzilia, etnistis, democratul sistemistis, ta molodin iar spune brivia și să vă mise. Nu ar rola de bit, ma timp pridar, ai nu construcțiu, ți-l dus parlamentis mușaubeșe. Hei, Sakartvelos, sahamtsipo himnis sponze, Mat Kašales, parlamentis pomata darbeși, Saakashvili, sam patologiuri gacis paneli. Am tăris colaperi, natkop, natkop, spuiaca, nat sahamtsipo samșobloț, are să se amotropi gacida. Aseti politicuri zali scanda, stia da mene biscan, bune brio se gete sara puțumare. Sau se vice uțilia, utkoat, ro, nat smodzraobam, ai simgera miuțunas, oțnebas, șegetliat, miu, me, veragis rulera sad, dac pirdi, isev move di șenta. Mizani aris, ratkama unda, džaurdebuli, Saakashvili, sihidan, dahsna, arasodes, arunahdebodes, isero, vitro partiul interese vidan, gamom dinare, parlament, gawak etebinot, isetiram, ratchem tu sikneba sa interesoda, zogadat, kwehanis tu isara, diah batono. Unda șeik mnas es comisia, mem harz daucer, ta imedima cu cemi colegebi damicer. Harz șeuk mnat zogadat, oțițelis gama lobași, havela, camebulis, șemsauleli comisia. Sakutar tavsa da situasuke miram de netgada bijebuli, da sa parlamento savardlebši mokalatebuli naționaluri mozdraoba, irda piruar sacadebs construcțiul sa parlamento mușaobaze. Halhistis mișnolovani probleme bis sagnobriu ganhiloaze. Ikneba shtabečvileba rom, es adamianebi verahceves საკუთარი პელადის ამბიციების ტყვეობას თავს შესაძლოა პარლამენტის კარი მხოლოდ მაშინ მოძებნა ნაციონალურმა მოძრაობამ როდესაც ქუჩის აქციების პროექტმა ფიასკო განიცადა ტექსტი არ გივარგათ ბატონ მათიკაშვილს მიმართავ ძალიან უგემოვნოთ იყო დაწერილი და აშკარად საერთო ასე ვთქვათ გზავნილებით და message box-ით მესმის რომ თქვენი მთავარი საზრუნავი ჩვენზე საუბარია ჩვენთან მიმართვა მაგრამ, რა ვიცი, მე მგონი უკვე რაღაც ვადა გაუვიდა ამ ყველაფერს, ამიტომ შემდეგში რომ დაწერთან დაგიწერენ, ჯობია რომ უფრო კონსტრუქციულად და უფრო გამართულად და უფრო თანამედროვე დააგოთ ხოლმე თქვენი, ასე ვთქვათ, ეს რაღაც სტრაფარეტული გზავნილები. ნაციონალური მოძრაობა, როდესაც შემოდის, მათ შემოაქვთ მათი ბელადის
foto tu sva gamosakhulebebi da iseni saubroben ara sakmezda shinaarse aramet ise vim bolshevikuri metodebit vemsakhurebit mishas vemsakhurebit chvens belats ai am narativs agrzeleben da es ari zalyan samtsukharo amas chveni sazogadoba khedavs. Mete moțovis parlamentului este naționalul imodzraubis mier meoret șețcoteli boicotia aram de Hans Gagrzel deba. Matim Hridan parlamentului srul pasovani mușa obamas momavali guicioneps porma de acargule bizdabrunebatu, zona momatebuli maradona naționalul imodzraubis politicul clasze, tavar gamușueba și mochi coabit. Pirda peretăși sopo berize sau brobda. Ora aprilie, Rustav s-a dat batum și șuale dure arceune bigai marteba, Rustav și parlamentul și majoritarii deputate unde a ircin romelic Nino Lațabizis Adgil Monațule Ikneba, batum și că sacrebulus majoritarii deputate, istorie de amarceune bișem de gai ircueva, vise coleba umbralui soba batumi sacrebuloși. Nino Lațabizis, Uriata Zodzdeertis, Lisp, Irueli, Tekembridan, Vadam Deșe Uțuda, Sakartolos Parlamentis, Euri Supleva Mosileba, Guac Supleva Mosileba, გამოკლებული წევრის ადგილის შევსების მიზნით ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამოაცხადოს და განსაზღვროს შუალედური არჩევნები. Შესაბამისად, შუალედური არჩევნების ჩატარების თარიღად განკარგულების პროექტიც წარმოდგენილი არის მიმდინარე წლის 2 აპრილი. Გადავდივარ მომდევნო საკითხზე, რომელიც უკავშირდება Municipalitetis წარმომადგენლობითი organos, ამ შემთხვევაში Batumis Municipalitetis საკრებულოს შუალედური არჩევნების თარიღის დანიშნას, საკრებულოს კომისიის წევრის გარდაცვალების ფაქტი გახდა ზუსტად მიზეზი, რომელიც Batumis Municipalitetis საკრებულოს 3 დეკემბრის ნომერ 15 საუქმოდ ჩანაწერით იქნა ცნობად მიღებული. Მსგავსად, პარლამენტის შუალედური არჩევნებისა შესაბამისი სამართლებრივი აქტის პროექტით ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის 2 აპრილი. Coronavirusul este გავრცელების დაწყებიდან დღემდე ჩვენს ქვეყანაში ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი აღირიცხა. Ინფიცირების 24201 ახალი შემთხვევა და 36 გარდაცვლილი, ეს ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა გამოჯამრთელდა 10712 პაციენტი. Ინფიცირების მზარდი დინამიკის მიუხედავად ვითარება მართვადია და ჰოსპიტალურ სექტორზე ზეწოლა მნიშვნელოვნად არ იზრდება, ეს განცხადება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ გაკეთდა. Hospitalul sector și roa tăsură s-a îndesatolia mobilizebuli, mi-u hedavat imizarom și-am trăbuit strafimat evacuac. Hospitalul sector și cerchideu tau și palisat zole pe arista cu abitoza tutmet procent am de gargia islom reanimația și sirdeba, paciente bisrau de noba, ora s-a mus de same paciente idarep scurnalo pastremantelim comare obit reanimația și intensiuri terapii izgan copilăba și arisa tăsură mustarva pacienti. Mobilizebuli a se vețal că pav și ვისთვისაც ფონდი და ბავშვების შემთხვევების უმრავლესობა არის ზუბუქი საშუალო სიმძიმის დაყოვნების საშუალო განათლება 1-დან 3 დღემდე. Კარგია, რომ დიდხანს ბავშვებს არ უწევთ ჰოსპიტალში დაყოვნება და მათი უდიდესი ნაწილის მართვა შესაძლებელია ბინაზე. ომიკრონი ძალიან აქტიურად ცირკულირებს ქვეყანაში. Ჩვენთან იდენტიფიცირებულია დღეს არსებული 2-ვე შტამი ომიკრონის, როგორც BA1 და BA2 და ასევე BA1-ს აქვს კიდე თავისი სუბშტამი. Რატომღაც ეს მოარული ინფორმაცია არის, რომ ომიკრონი ძალიან მსუბუქია და ჩვენ ამას გადავიტანთ ფეხზე და არაფერი განსაკუთრებული არ იქნება. Ომიკრონი ზამწუხაროდ ყანდაზმულ ასაკში იწვევს გართულებებს, შედარებით ნაკლებს ვაფიქსირებ ვიდრე ეს იყო დელტასთან. Მიმართებაში ომიკრონით გვაქვს როგორც ქართულების, ისე სამწუხაროდ ფატალური შემთხვევებიც. Მწვანე პასპორტის მოთხოვნის ვალდებულება უქმდება, გადაწყვეტილება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ სხდომაზე მიიღეს. Ითქვა, რომ აღრიცხვიანობის ყველა სისტემა კვლავ მოქმედი რჩება და ის მოქალაქეები, რომლებსაც მწვანე პასპორტი საზღვარგარეთ გასამგზავრებლად ესაჭიროებათ, კვლავ ინდებურად შეძლებენ ამ მექანიზმის სარგებლობას. Omicronis გავრცელების სწრაფი ტემპისა და ვირუსის სუსტი მიმდინარეობის, ასევე მსოფლიო პრაქტიკის გათვალისწინებით საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება გაუქმდეს მწვანე პასპორტის მოთხოვნის ვალდებულება. Თუმცა აღრიცხვიანობის ყველა სისტემა კვლავ მოქმედი რჩება,
დაისპირები, რომლებთაც მწვანე პასპორტი საზღვარგარეთ გასამგზავრებლად ესაჭიროებათ, კვლავინდებურად შეძლებენ ამ მექანიზმით სარგებლობას. მწვანე პასპორტის ტექნიკური საფუძველი გარკვეულწილად ომიკრონთან დაკავშირებული ფაქტორების გათვალისწინებით შესუსტდა. აქ რა მაქვს მხედველობაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ინფექციის გადატანის სტატუსი, რეინფიცირება მაღალია ომიკრონის პირობებში, ამდენად ეს არ იცავს და არ არის გარანტია იმისთვის, რომ პირი იქნება უსაფრთხო, როდესაც ის შევა რომელიმე იმ ბიზნეს გარემოში, რაც მწვანე პასპორტთან მიმართებაში ჩვენ გამოვიყენებთ. მთავარი გზა პანდემიის შეჩერების გადის ვაქცინაციაზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ყველას უნდა მოუწოდოთ, იქნება ეს მწვანე პასპორტი დაშვებული თუ არ იქნება, ყველას მოუწოდოთ, რომ წავიდნენ და აიცრან. სავალდებულო არ ექნება, მაგრამ ჩემის გადასახედიდან რეკომენდირებულია იგივე მთელი რიგი ბიზნესებისთვის, რომ მათი გადასაწყვეტია და მოგიყვანთ ჩვენს მაგალითს. დაავადებათა კონტროლის ცენტრში მობრძანდით, თქვენ ვერ შემოხვალთ დაავადებათა კონტროლის ცენტრში, თუ არ აჩვენებთ თქვენს აცრის და ტესტირების სტატუსს. ჯანდაცვის მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს შეხვდა, შეხვედრაზე ერთობლივი პროექტები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა პანდემიის საკითხებზე და COVID-19 საწინააღმდეგო იმუნიზაციის პროცესზე. მინისტრმა დიპლომატ სოფლად ვაქცინაციის კამპანიის ახალი ეტაპის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. პროექტი კელი დეგნანმა დადებითად შეაფასა, საუბარი შეეხო მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის კუთხით მიმდინარე და დაგეგმილ ცვლილებებსაც. განვიხილეთ COVID პანდემიის მიმდინარეობა და ამერიკის შეერთებული შტატების ხარდაჭერა და როლი ამ პანდემიის მართვის პროცესებში. ასევე განვიხილეთ სამინისტროში მიმდინარე პროექტები და ამერიკის ხრიდან თუ რაში შეიძლება იყოს გამოხატული ხარდაჭერა. განვიხილეთ არაერთი საკითხი, მათ შორის რა თქმა უნდა COVID-19, ასევე სხვა მნიშვნელოვანი თემები, რომელთაც აღნიშნული სამინისტრო მოიცავს. ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოსთან 30-წლიანი მჭიდრო ურთიერთობა აკავშირებს. მუშაობდით საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხებზე, მუშაობთ ცჰეპატიტის ელიმინაციის, ასევე იმუნიზაციის პროგრამებზე, დედათა და ბავშვთა ჯანდაცვის სერვისის გაძლიერებაზე. მინისტრთან შეხვედრაზე პანდემიასთან დაკავშირებული საკითხები განვიხილეთ. მოგეხსენებათ, რომ დღეს ინფიცირების ძალიან მაღალი მაჩვენებელია. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაესვას ვაქცინაციის მნიშვნელობას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გამაძლიერებელი დოზების გაკეთება. მსოფლიო გამოცდილებიდან კარგად ჩანს, რომ ვაქცინა არის უსაფრთხო, ეფექტიანი და მას შეუძლია სიცოცხლის გადარჩენა. იმუნიზაციის პროცესის გამარტივებისთვის კი სამინისტროს ძალიან კარგი პროგრამები აქვს, რომლებიც მოსახლეობის ვაქცინაზე ხელმისაწვდომობას უზრუნველ. მუნიციპალურ ტრანსპორტში ახალი სამგზავრო ტარიფები და გადახდის სისტემა დღეიდან ამოქმედდა. ერთდღიანი ბარათი 3 ლარი, ერთკვირიანი 20 ლარი, ერთთვიანი 40 ლარი. შესაძლებელია ასევე სამთვიანი ან ექვსთვიანი ბარათების შეძენა, რაც შეეხება ერთწლიან ულიმიტო ბარათს, მისი ღირებულება 250 ლარია. ავტობუსებსა და მეტროს ინტეგრირებული გადახდის სისტემაში მიკროავტობუსებიც ჩართულია. დღეიდან უკვე შემოვიდა სააბონიმენტო სისტემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. 15,000-მდე აბონიმენტი არის გაყიდული, თუმცა ეს რიცხვები ყოველდღიურად იცვლება. რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა პაკეტი იმის მიხედვით, თუ ადამიანს რომელი, ანუ რამდენად ხშირად მგზავრობს ადამიანი, ამის მიხედვით არის დათვლილი პაკეტები შეთავაზებული საზოგადოებისთვის და თვითონ იღებს გადაწყვეტილებას ადამიანი, თუ რომელი პაკეტი მიიღოს. პირველი თებერვლიდან სრულიად ამოვიღეთ ყვითელი მიკროავტობუსი, რომლებიც ჩანაცვლა 1000 ლურჯი მიკროავტობუსით, რომელიც ჩართულია ერთიან გადახდის სისტემაში. ასევე მოგახსენებთ, რომ ახალი ლურჯი მიკროავტობუსი აღჭურულია უკვე თანამედროვე სისტემებით, არის უფრო უსაფრთხო, ეკოლოგიურად სუფთა არის. წყნეთის გზატკეცილზე ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიმდებარე ტერიტორიაზე საგზაო სამუშაოები მიმდინარეობს. დაგეგმილია ფეხით მოსიარულეთა მოსახერხებელი გადაადგილებისთვის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. კერძოდ, გაფართოვდება ტროტუარები, მოეწყობა შუქნიშნით დარეგულირებული ზებრა გადასასვლელი და შეიქმნება ავტობუსის ახალი გაჩერებები. ქუჩის დიზაინის მიხედვით გათვალისწინებულია კერძო ავტომობილების უსაფრთხო და კომფორტული გადაადგილებისთვის აუცილებელი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა. ეს კვანძი წარმოადგენდა პრობლემას, იმიტომ, აი, უჩანეიშვილზე ამსვლელი მანქანები ხშირად
საავარიო სიტუაცია იქნებოდა, ხშირად ავარიები ხდებოდა, შესაბამისად ამ ყველაფრის მოწესრიგება გადავწყვიტეთ, ფრიანად ხდება გადაკეთება არსებული თარგის, გარდა ამისა ეწყობა ზებრა გადასასვლელები, დამონტაჟდება შუქნიშნანი, ავტობუსისთვის კეთდება ერთ კონკრეტულ მონაკვეთზე შესაბამისი ზოლი, რომ მოძრაობას ხელი არ შეუშალოს და ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტი მგზავრები ადამიანებისთვის იყოს კომფორტული, გარე განათებების ქსელი მთლიანად იცვლება, ხაზები, რომელიც ჰაერში იყო გადაჭიმული, მიწისქვეშ ჩავიტანეთ, გამწონებითი სამუშაოები კეთდება, თებერვლის ბოლოს მთლიანად დასრულებული იქნება, დაახლოებით მილიონი ლარი უჯდება მუნიციპალიტეტს ყველა ეს სამუშაო. აქ იყო უსაფრთხოების კუთხით პრობლემური მოსახვევები, ხედავთ კიდევაც, რომ სარკი არის დამონტაჟებული. ამ ტერიტორიაზე არის სკოლა, უნივერსიტეტი, ასევე სახელმწიფო დაწესებულებაც და შესაბამისად არ არსებობდა ტროტუარი, ასევე ბავშვებს არ ქონდათ გადასვლის შესაძლებლობა, შუქნიშანი მოეწყობა და ქუჩა სრულად იქნება მულტიმოდალურად განაწილებული. ძალენჯიხის 2022 წლის ბიუჯეტი დამტკიცებულია, ბიუჯეტის მოცულობა 11 მილიონი ლარით განისაზღვრა. გასული წლის მსგავსად სოციალური უზრუნველყოფა და ინფრასტრუქტურა რჩება ბიუჯეტის მთავარ პრიორიტეტად. მართველ გუნდს ბიუჯეტთან დაკავშირებით ჰქონდა გარკვეული შენიშვნები, რის გამოც ქართულმა ოცნებამ მხარდაჭერისგან თავი შეიკავა. Ე, გავეთანხმე საგრებულოს წინადადებას შენიშვნების შესახებ, რადგან ეს შესაძლებლობები უკავშირდება ადამიანების კეთილდღეობასთან, ყველა საგრებულოს წევრი აქ განიხილება იმ ნიშნით, რომ პოლიტიკურ ძალების წარმომადგენლებს ძალენჯიხის ინტერესებიდან გამომდინარე, ანუ ყველა ადამიანს გააჩნია ინტერესების შესაბამისი და მერე ამ ზადარის ითანამშრომლოს სწორედ წარმოადგენილ ფრაქციებთან საგრებულოსი, გამომდინარე იქიდან, რომ ძალენჯიხის ბუჯეტი უნდა იყოს ინკლუზიური. Ანუ ყველა ადამიანის კეთილდღეობაზე მორგებული. ბიუჯეტს ხარი არ დაუჭერეთ, იმიტომ რომ წარმოადგენილ ბიუჯეტში ჩვენ გარკვეული შენიშვნები ხოდა, რაც თითქმის ეს შეეხებოდა სოციალურ პაკეტებს. ჩვენ ვერისგან მივიღეთ პირობა, რომ მომავალ საგრებულოს ნომაზე წინასწარ განხილვის შემდეგ შემოვა ეს ცვლილებები. როგორც კი ეს ცვლილებები შემოვა, ჩვენ ამ წარმოადგენილ ცვლილებებს ხარ დაუჭერ და მივიღებთ ამაში მონაწილეობას. 2021 წლის თანხები გადმოვიდა 2022 წელში. ამ თანხებს შესაბამისად იმ პრიორიტეტების, რომელიც არის ბიუჯეტში ასახული, გავითვალისწინებთ. Ყვარლის მუნიციპალიტეტში ხანძარია, ახალსოფელში ცეცხლი ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილობრივებმა შენიშნეს და სამაშველო სამსახურს გამოუძახეს. Როგორც შემთხვევის ადგილიდან მერის წარმომადგენელი მალხაზ მარტიაშვილი ამბობს, ადგილზე ძლიერი დაკვამლიანების მიუხედავად მობილიზებულია საგანგებო სიტუაციების სამსახური და მიმდინარეობს ცეცხლის ქრობის პროცესი. მარტიაშვილის ინფორმაციით იწვის ტყის ქვედა საფარი, რა ფართობზეა ხანძარი გავრცელებული, ეს ჯერჯერობით უცნობია. ნატო საქართველოს ერთობლივ სწავლებას საქართველო მარტში მესამე დუმას მინძლებს სწავლებას დაგეგმიდან აღსრულების ფაზის ჩათვლით ქართული მხარე ხელმძღვანელებს და მასში მონაწილეობას ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნები მიიღებენ. ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრში სწავლების დაგეგმის საბოლოო კონფერენციაზე ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნებისა და ქართული მხარის წარმომადგენლებმა საბოლოო დეტალები შეაჯამეს. კონფერენციაზე სპეციალურად ნატოს გაერთიანებული ძალების წვრთნების ცენტრის მეთაურის მოადგილე ბრიგადის გენერალი ჯოზეფ სპიშაკი და ვიცეპოლკოვნიკი გაბორ ენდროდი იმყოფებოდნენ. ნატოს წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრები საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილეებმა გამართეს. საუბარი შეეხო ნატო საქართველოს ურთიერთობების გაღრმავების საკითხებს სამხედრო წვდებისა და განათლების მიმართულებებით. ასევე ვისაუბრეთ მიმდინარე წლის მარტის თვეში დაგეგმილი ნატო საქართველოს წავლების ჩატარების საკითხებზე. It's a great honor. ნატოს გაერთიანებული ძალების წვრთნების ცენტრისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ კიდევ ერთხელ მოგვეცა შესაძლებლობა მონაწილეობა მივიღოთ ნატო საქართველოს სწავლებაში. სწავლების დაგეგმის საბოლოო საკოორდინაციო კონფერენცია მზადების ბოლო ეტაპია და აღსრულების ფაზამდე მხოლოდ თვენახევარი დარჩა. აშკარაა, რომ სწავლების მონაწილეებმა ნატოდან, საქართველოდან, ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნებიდან საერთაშორისო ორგანიზაციებმა ძალიან ბევრი იმუშავეს და მათი ძალისხმევა შექებას იმსახურებს. მათი გუნდური მუშაობის შედეგი შთამბეჭდავია. დარწმუნებული ვარ, სწავლება წარმატებით ჩატარდება. ნატოს გაერთიანებული ძალების წვრთნების ცენტრი მოუთმენლადელის მხარი დაუჭიროს მის პარტნიორს, ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრს სწავლების განხორციელებაში.
Ucraina, Didi Britanieti da Poloneti mosalutneli rusuli agresiis cinaagde gertiandebian akhali politikuri formatis sheknis shesakheb Volodymyr Zelenskim radashi gamosvlisas ganatskhada. Polonetis premier-ministri uke Kievshia da Ukrainas samkhadro dakhmarebas pirdeba Mateush Moravetskis tkmit ori kveqana akhali gasadenis mshenebloba chetakhda. Didi Britanietis premier-ministrits Kievs dges ezveva Ukrainistvis tavdatsviti iaragis mitsodebis temaze sasaobrot Kievshi chadis Niderlandis premier-ministri Ukrainashi vizits gegmaven aseve Germaniis, Saprangetis, Austriis și de cehete spiruale diplomatebe. Vladimir Putin, Ucrainis, Sazhuri, Siahlove, Samhadroc, Armadgenlo, Bizrdas, Ganak, Zopsrus, Tavdacu, Samnistrom, Belarus, Šigan, Lagebuli, Samhadro, Banak, Svideo, Gavcela. Ertoblius, Tunas, Orikuagana, At Teberuas, Daitskap, Sauleba, Ut Teberuam, Degakcel, Deba, Tetris, Ahlis, Informacije, Trusetma, Belarus, Hutija, Tasi, Džaris, Kaci, Gagzana, Deuahlois, Gurepši, Kidev, Gigmaus, Damatebi, Tidana, Opravis, Gan Lagebas. Ჩვენ ეთერში ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნებით. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად გიორგი ამილახვარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი არის ქრონიკის სტუმარი. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. Მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Მადლობა ჩართვისთვის. ბატონ გიორგი, უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციასთან დაკავშირებით მინდა დავიწყოთ საუბარი. Ძალიან ბევრი შეფასება მოვისმინეთ, მათ შორის ოპოზიციის იმ ნაწილის მხრიდან, რომლებიც მხარს არ უჭერენ რეზოლუციის პროექტს. Როგორ შეაფასებთ მათ პოზიციას? Მაგალითად, ირაკლი კობახიძემ თქვა დღეს, რომ გვაცადონ იმ საგარეო პოლიტიკის წარმოება, რომლის შედეგი არის მშვიდობა და უსაფრთხოება საქართველოსშიო. თქვენ რას ფიქრობთ? Სრულად ვეთანხმები ირაკლი კობახიძეს ამ შეფასებაში, ვინაიდან ბოლო 10 წლის განმავლობაში, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაშია, მე მგონი ჩვენ ნათლად დავამტკიცეთ, რომ დიახ, ეს არის მშვიდობის პარტია, რომელიც ატარებს მშვიდობის პოლიტიკას, დაბალანსებულ საგარეო პოლიტიკას და უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის მდგრად განვითარებას. ასე გაგრძელდება ეს მომდევნო წლებშიც, სხვათა შორის უნდა აღნიშნო, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ეს არის პირველი ხელისუფლება ქართული ოცნება, რომლის დროსაც ომი ქვეყანაში არ ყოფილა. Ეს როგორც უნდა ჩვენმა ოპონენტებმა ისე გაიგონ, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომლის უგულებელყოფა არ შეუძლია. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც არის ძირითადი რუპორი დღეს მიმდინარეობს ახლა სასესიო დარბაზში რეზოლუციის პროექტის განხილვა, რომელიც არის ძირითადი რუპორი და ისევ ქადაგებს, რომ მათ უნდათ ქვეყანა რაღაცა პროვოკაციაში გახვიონ და ეს რეზოლუცია აქციონ, აი ამ პროვოკაციის საგნად. მათი როგორც ყოველთვის არამოძრავებთ მათ ინტერესი, რომ რეალურად აქ რაღაცა უკრაინის მხარდამჭერი პოზიციები გამოხატონ, ვინაიდან რეზოლუციის ტექსტი. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით და მინდა ჩვენ მოსახლეობას ეს განუმარტო, ეფუძნება სამ ოთხ მნიშვნელოვან პრინციპს, რომელიც სრულად ასახავს ჩვენს განწყობას ამ შესაძლო კონფლიქტთან დაკავშირებით. პირველი, ეს ითვალისწინებს ქართულ, საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. აი ეს პათოსია პირდაპირ გადმოცემული ამ რეზოლუციაში. მეორე, ეს არის ჩვენი უკრაინელი ძმების და დების მიმართ გულმხურვალე მხარდაჭერის გამოხატვა, რომელიც იზიარებს თითქმის იგივებს, რომელიც საქართველოს აქვს, ამიტომ რეზოლუცია პირდაპირ მიმართულია მხარდაჭერის გამოსახატად. მესამე, ჩვენ ურყევათ, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ უკრაინის სუვერენიტეტს და ვგმობთ იმ ქმედებებს, რომელიც შესაძლოა განვითარდეს მის ტერიტორიაზე. და მეოთხე, ეს არის რაც მთავარია, ხომ დღეს მთელი სამყარო უკრაინის პროცესებთან მიმართებით ცდილობს, რომ იქ არ დაუშვას ომი. და ეს არის დღეს მთავარი ამოცანა ჩვენთვის, ამიტომ ეს რეზოლუცია ბუნებრივი ასევე ასახავს იმ პრინციპებს ომის არდაშვებაზე. აი ამ ოთხ ძირითად ყველაზე მნიშვნელოვან პრინციპს ეფუძნება ის რეზოლუცია, რომელიც ქართულმა ოცნებამ დღეს დაინიცირა და რომელსაც ქართული ოცნება მიიღებს, მიუხედავად იმისა, ამას დაუჭერს ოპოზიცია მხარს თუ არა. გასაგებია, ბატონ გიორგი, თქვენ ისაუბრეთ ნაციონალურ მოძრაობაზე, რომლებმა შეწყვიტეს ბოიკოტი, ჩაერთნეს საპარლამენტო საქმიანობაში, თუმცა პარალელურად მწვავე ქუჩის პროტესტ საანონსებენ. როგორ ფიქრობთ, რა გეგმა აქვთ და რატომ მიიღეს პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება?
პირველი შეფასება, რაც მინდა გავაკეთო ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით და ეს უკვე ჩვენ დღეს ნათლად დავინახეთ საქართველოს პარლამენტში, ეს არის პოლიტიკურად განულებული პოლიტიკური პარტია. მათ არაფერი არ ამოძრავებთ იმისა, რომ ქვეყნის ინტერესებს მოემსახურონ, შემოვიდნენ ცხარე თუნდაც საგნობრივ დებატებში, კამათში წამოაყენონ ინიციატივები, არა იმას, რასაც ისინი ცდილობდნენ ბოლო აგერ უკვე წელიწადნახევრის განმავლობაში, რომ როდესაც ხასიათზე იყვნენ და მისი ბელადი მოუწოდებდა, შემოვიდოდნენ საქართველოს პარლამენტში, შემდგომ რაღაცა თითქოს საბოტაჟით და დებოშით დატოვებდნენ საქართველოს პარლამენტს, ახლა აცივდა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს უკვე ქუჩაში დგომა მარტო ეთყობა აღარ სიამოვნებთ, ვინაიდან ხედავენ, რომ საზოგადოება მათ მხარს არ უჭერს და მათ მიერ დაანონსებულ აქციებზე ისინი არ გადიან, ამიტომ ახლა მიიღეს გადაწყვეტილება, თითქოს აი რაღაცა კონსტრუქციულ პარტიად ჩამოყალიბდნენ, რომ საპარლამენტო ცხოვრებაში ერთვებიან. ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელმაც დღეს საქართველოს ჰიმნის დროს გაშალეს მიხეილ სააკაშვილის ბანერი სასესიო დარბაში. მათ წარმოუდგენიათ, რომ ქვეყანა გაიგივებულია მიხეილ სააკაშვილთან. ანუ ამ პარტიას არ გააჩნია არანაირი ღირებულებები, არანაირი იდეოლოგია. ეს არის პარტია, რომელიც გაერთიანებულია ერთი ბელადის ირგვლივ, რომელიც როდესაც საქართველოს ჰიმნი ისმის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ამ დროს მისი წარმომადგენლები შნიან მიხეილ სააკაშვილის ბანერს. აი ეს პასუხობს პირდაპირ მათ პრინციპებს, მათ მორალურ ღირებულებებს და პოლიტიკაში ყოფნის სურვილებს. რა შეეხება ახლა საზოგადოებას აუცილებლად, აი მცირე მომენტში საშუალება, რომ ეს აუცილებლად უნდა გავახსენო, გახსოვთ ალბათ თქვენც, როგორი კომენტარები იყო მათი წარმომადგენლების მხრიდან, რომ ვინც შევა პარლამენტში, ისინი პუფებზე დაждდებიან, ეს არის დემოკრატიის იმიტაცია, ეს არის თოჯინების თეატრი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ამას აკეთებდნენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, თავმჯდომარე, მისი მთავარი წარმომადგენლები და დღეს მინდა რიტორიკული კითხვა დავსვა, რომელ ერთი არიან, პუფებზე ზიან ისინი, თოჯინების თეატრში იღებენ მონაწილეობას თუ იმიტირებულ დემოკრატიულ პროცესში? ისინი არ უსმენენ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, როდესაც ისინი არაერთხელ მათ მოუწოდებდნენ, რომ გადაედგათ ნაბიჯი და შემოსულიყვნენ პარლამენტში, საპარლამენტო ცხოვრებაში. რაც ყველაზე ცუდია, და დავასრულებ ახლავე, ისინი არ უსმენენ თავიანთ ამომრჩევლებს. მათი ამომრჩევლებიც კი არ უჭერენ მხარს მათ მიერ დაანონსებულ აქციებს, ამიტომ მე ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის უკვე პოლიტიკურად განულებული პოლიტიკური ძალა. მადლობა დიდი, ბატონ გიორგი. გიორგი ამილახვარი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ჩვენ კი შემოგვერთდება ახლა ალეკო ელისაშვილი, მოქალაქეების ლიდერი. ბატონ ალეკო, მოგესალმებით, მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონ ალეკო, პირველ რიგში მინდა გკითხოთ რეზოლუციის პროექტთან დაკავშირებით, თქვენ როგორ აფასებთ რეზოლუციის ტექსტს და აქვე მინდა გკითხოთ, თქვენ მოუწოდეთ მართველ გუნდს არაჩქარდნენ რეზოლუციის მიღებისას, რატომ? არაჩქარდნენ იმიტომ, რომ არ მინდა, რომ ეს რეზოლუცია იყოს ერთი და ორი პარტიის ხარდაჭერილი რა. ეს არის საკითხი, განსაცდელში არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა, რომელიც ჩვენი დამოუკიდებელი ისტორიის მანძილზე ყოველთვის ჩვენ გვერდზე იდგა. რაღაც ჩვეულებრივ ქვეყანაზე ხო არა გვაქვს საუბარი, არა უკრაინელი მოხალისეები, ისე რომ ძალიან ვალდებულება არ ჰქონდათ, აფხაზეთში მთელი ბატალიონი იბრძოდა არგო და ძალიან მაგრად იბრძოდნენ აფხაზეთში ნაომარი, ვინც არის ყველა მიცის, რომ მაგრად იბრძოდნენ და დაიღუპა არაერთი მათგანი აფხაზეთში, მუხადგვერდში სა რამდენიმე მებრძოლი უკრაინელი დაკრძალული და ამას გარდა გაიხსენეთ ჭუბერში, რომ ჩვენი დევლინები ავიდნენ. დაღლილები, დაქანცილსულები, მშიურები, სასოწარკვეთილები, 17 უკრაინული შეუმფრენი მუშაობდა მაშინ, რომ ისინი ჭუბერიდან ქუთაისში გადმოეყვანა ჩვენი დევნილები. და ჩამოგდების საფრთხის ქვეშ, გადატვირთულობისგან ჩამოვარდნის საფრთხის ქვეშ, მაგრამ დღეს და ღამეს ასწორებდნენ უკრაინელი პილოტები, რომ ჩამოეყვანათ ეს ხალხი. ანუ და 2008 წელს გაიხსენეთ აქ რუსული თვითმფრინავები როგ ბომბავდნენ, მაშინ მათი პრეზიდენტი იუშენკო ჩამოვიდა და რუსთაველზე იდგა და არ შეუშინდა ამ ამბავს და გვერდზე გვედგა. ჩვენი ტერიც ერთი გვყავს, საფრთხეც ერთი გვაქვს და ჩვენი ეს მეზობელი მეგობარი ქვეყანა ეხა არის განსაცდელში და მე დღეს ამას მოუწოდებდი ქართულოცნებას მთელი დღეა, რომ კარგი იქნებოდა, რომ დავანებოთ ამ პარტიულ რაღაცეებს თავი და ნაციონალურ მოძრაობა ქართულოცნება. უკრაინას ყველამ ერთად უნდა გამოუცხადოთ ხარდაჭერა განსაცდელში მყოფ მეგობარს, იმიტომ რომ ზუსტად იგივე საფრთხე ჩვენს გვემუქრება, ხო? ჩვენ გაძლიერებით ადრე დაგვემუქრა ის საფრთხე და ამიტომ მე არ არის პარტიული ამბავი, მე რაც არ მომწონს არის ეს. თვითონ ტექსტი არის ძალიან კარგი, ერთადერთი რაღაცა აკლია, რომ რუსეთის ფედერაცია დაკონკრეტეს იმ ტექსტში, თორე არის მოზომილი, აწონილი, კი ბატონო.
არ უნდა უჩქიკინებდეთ დღეს უთხარი კიდეც ქართულ ოცნებას რომ არ გაღიზიანების პოლიტიკას ვეთანხმები, ეხა ჩვენ რო ძლიერები ვიყოთ და ჩვენ რო ამერიკის ის ქონდა ეს ღონე და შეიარაღება, არ გაღიზიანება კი არა, რა ვიცი, როგორ მინდა ისე ველა დაველაპარაკებოდეთ რუსეთს, მაგრამ ესეთი ქვეყანა ვართ, როგორიც ვართ, სამწუხაროდ და არ უნდა გავაღიზიანოთ, მაგრამ არ გაღიზიანება და სიბეჩავი არის ძალიან სხვადასხვა რამ. გასაგებია, რომ იყოს არ გაღიზიანებას და სიბეჩავის. ყველა ერთად უნდა რაღაცაზე მაინც ხო უნდა შეუძლოთ შეთანხმება, რაღაცაზე მაინც ხო უნდა კონდეს საერთო აზრი და ჩვენი მეგობარი რო განსაცდელშია. Ai amaze tu, ertat ce uznet, ertat obliv, rezoluție, si mireba, si creva zalian cari. Tu eri mireba, tu eri creva zalian cari. Amaze sau bravo dimeți, da meți arată. Mokret rom mi pasu ho, ce-mi de kit hoazez, tu când trebuie zganați, ha de trom, naționali mozraubis, boicotit, tau idam bolom de ama o iho, ramolo diniga, cu picrop trom, naționali mozraubis, real urgamoț, o iobze samu șaut, ertueba sa parlamentul sa kmianobaș. Arvici imat guman și rau, ci martle gitrat, dar rasa pireben, boicoti lu ama uiko da vera pisho verga hrden. Paktia, tanes, rogori boicoti iho. Modi odren, komitet izdat ce visi, hel smuat cerden, da midi odren holme, amas hel simitu a cerden, hel pase verda cu tot. Anu, magis pis modi odren parlament, mar tu iton arts komitet s lomas es trebuie, arts parlament s-a kmeno bași monat cilu. Parlamenti, arari, arvici ha, visas pulis ke teba unda, magis ce sa zlebo doba cari, nam dulat mana. Parlamenti, arari, adgiri, sadat halxe, da halxis probleme, ze unu picrobdit. Amistuis arsebos parlament. Sau arăgă istuis chiar arțimistuis arsebos ro marto mișa mișa scuirode. Arțimistuis arsebos ro pulia keto. Arțimistuis ro magi daze șe mohte. Amito, cuela tu moin domet. Cartuli oțne bazda. Dar n-ar ceni opoziția. Ro sacme va keto. Șe guizli. Arom am gari. Cuecanas miuhedot da da miuhedot da uitot parlamentul da mitor. Ce nu art? Sacenți poebriuat. Sa parlamentul, sa hemțipo, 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 sa controlează, sa hemțipo, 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 Naționalul mozdrav bari 35 27. Quella erta tu movindomert tu amushaot kargat kartul otsnebasats. Gava kontrolet kidevas da quella persa. Gasagebia. Tu imistvis shemuqvad ro magi daze shexte da iqiro da itsilo da marto saakashvili gekeros pirzes da marto saakashvilis foto kondes khelshi. Ar vici kha egets mati archevani ari mar. Me visurvebdi ro khalze vilaparakot da kveqanas da marto saakashvilze ar vilaparakot. Madloba baton Aleko Aleko Elisashvili mokhalakhebis lideri iqo chveni stumari. Chven ki unda chagvertos pirdapir etershi epidemiologi Maya Kashia. Kaboton Maya mogesalmebit. Mogesalmebit. Kaboton Maya, dghes inficirebulta 24000-ze meti dadasturebuli shemtkhova. Ra mashtabtan gvaqs realurat sakme da saintereso es pikia tu shesadzlo epidvitarebis kide upro gamtsovebas velodot. Სამწუხაროდ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა მოცემული ეტაპისთვის და ეს აისახება კიდევაც ჩვენს ყოველდღიურ COVID სტატისტიკაზე, სადაც მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო საქართველოში, არ ყოფილა ესეთი მაღალი რიცხვები, როგორც ბოლო დღეების განმავლობაში გვაქვს. ამ ეტაპზე სამწუხაროდ იმის თქმაც არ შეგვიძლია, რომ პიკურ მაჩვენებლებს მეექვსე ტალღის მივაღწიეთ და შეიძლება ითქვას, რომ ჯერ კიდევ წინ არის საკმაოდ ესეთი რთული პერიოდი. დღევანდელი დღე ერთ-ერთი ესეთი მანიშნებელია, რომ საკმაოდ ახლოს ვართ მეექვსე ტალღის პიკთან, დაახლოებით თებერვლის პირველი ნახევარი იქნება, შეიძლება ითქვას, კიდევ უფრო რთული, ველოდებით კიდევ უფრო მაღალ რიცხვებს ახალი შემთხვევების დადებითობის მაჩვენებელი, ბევრად უფრო მაღალი იქნება, ვიდრე ამ ეტაპზე არის, რაც თავის მხრივ გამოიწვევს სამწუხაროდ ჰოსპიტალიზაციის რიცხვის მატებას და სამწუხაროდ გამოიწვევს ლეტალობის რიცხვის მატებას. შესაბამისად, საერთო ჯამში ესეთი შეფასება რომ გავაკეთოთ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის მხრივ, ამ ეტაპზე საკმაოდ რთულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაში იმყოფება ქვეყანა. Maya, unda kitkhot mtsvane pasportebtan dakavshirebitats ajiotashi gamoiqvia mtsvane pasportis gaukmebam, ra gavlena sheileba ikonios epidvitarebaze am gadaqvetileba. Am etapă de a vedea dacă e omicron dominant și amic, așa că e zlebait cu asta, da, halișem, tu ai văzut, mi-a spus, da, ati procent este ore de omicron, este canalis, camut, oli, romelic, talian, strapat, cel de bavit, ria, cam de ar se boli, ștamebi. Și e zlebait cu asta, covid pasport, e harta armă, agenda, imtenat, este nișnelovan prevențiul, honis, deba, tum, ce e sara, uite, așa, tu ai și arnișnav, si mas rom, misi, gauk, meba, misa, salme, belida, auțile, belios. Când s-a cutrebit, imi sponsorom, covid pasport, e masa, cum, argida, da, debiti dinamica, muahtines, imunis,
imunizației procesului, când imunizației procesului, chartulta pierde răudinobis matebași. Și să vă mulțumesc, amit, abza COVID pasporte biscauc, mă bam, șeid leba, sac maut, șeușalos, heli imunizației procesului, de epidemiologii, rumdgo marioba, birotul protului gahtes. COVID pasporte biscauc, rat, cum da, i, o carcă, o lichid, husniș, ne bi mașiem, de grad COVID pasporte biscauc, mă uit, cu ecanași. Tundați srom, toane pasporte, e nici ebuda, cu ala adamien, srom, s-a gadat, anelic, conta, carcă, uli, trois, carmă, obași, COVID infecția. Rat, stavidan, vei, ari, o story, rat, cum da, rat, gan, vicitrom, COVID infecție, gadat, anișem, dec, nebismeri adamieni, șeid leba, hel, meuret, gahtes, inficirebuli, sami tu șemdec, an, carcă, uli, trois, șemdec. Holo omicron mai este perioada de bivrat ufroșii amcire, dar omicron este amtroșii și ezele bare inficire bare ertoșii zdatgez. Și asta va mi se da amit, avzec ovit pasport, avzec ca ucme, ba n-am dulat ararism, mi se salme beli, magram unda ar se bude zgarc ovit SSB, unda și ei solos garc ovit SSB, rom să trat cum unda unda da avem mărcilo tam, ta se bșugulis hot magalitatis rom, adam ias, mi se tohoși unda mie nici asta ne stat o situă i saris. Srulat vaccinirebuli, anchet arebuli aqs PCR testi da ase shemdeg. Gasagebia, ძალიან დიდი მადლობა მაია კაშია ეპიდემიოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ კი გვერდდება კიდევ ერთი სტუმარი ირაკლი ხმალაძე, მერის მოადგილე. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით, კეთი. ბატონო ირაკლი, დღეიდან საზოგადოებრივ ტრანსპორტში გადახდის ახალი სისტემა მოქმედა, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ მაყურებლისთვის, ვადიანი ბარათები გამოიყენება თუ არა ყველა სახის საზოგადოებრივ ტრანსპორტში? პირველ რიგში ეს მინდა გკითხოთ. Martal Sprzanev, Pirel Teberwali, Dresda Dreida, Namokmeda, Gadahti, Srulia, Dahali, Tanamedrovi, Ulimito Sistema, Abonimentebi Sistema Shemoida, Dagamoi Reneba, Sazugado, Transport Escola, Saheoba, Shesaris, Metro, Autobusi, Microautobusi, Da Sabagiro. Da, acum unde Kitho, ce s-a zlebeliat oara, Arsebuli, Metromanis Barat, Ebicarge, Blobatu, Mokala, Kemu, da, Sheitino, Sahali Barati. Gadahti se sahali sașualeba romelic, ha pirul tebelul dan daemat aris damat ebiti sașualeba, acam de arsebuli hoela sașualeba romelic, ha scdebo dan zaurobit sarge bloba, hoela zala și ea aris sabanco barati, metromanis barati, dar atkmaudă și sazlebelia aseve, esva vadiani abonimente bi romelic, ucue hutianul dan gapidoașia, da pirul tebelul dan dreidan, ucue și sazlebelia gamoirenot kidevac. Sa transporto baratis gareșe, ușau tanhis gadahti tuari, și s-a zlebeli autobusit, microautobusit, gzauroba, da, am șemt hoa și gzaurobi sa pasuri raikneba. Ce a fost la șemt hoa și șemt ovighet, vadiani, ulimito, sistemata, am mimartulebit și vidigan schova buli pacheti și tauzet, odhmos datit, sutidan, ertic lid dam taure buli, schoada schova pachete biaris, gadahta și s-a zlebeli aris, aiam sami sa șoalebite, sa aris metromani, vadiani, abonimenti da sabanco barati. Tarifeț, gatschadebuli aris, 90-ani ulimitos ghirebuleba aris. Ertilari, ertliani barati, șemtoși aris. Oras 90-ani, ertliani baratebi aris. Ormoțilari, da, se șemtec. Șuidi, gatschadebuli, pachete, șetavazebuli, baratebi ucue. Hutian, ridan, mocolebuli, ca idoașia. Trei zgomarovi, da, hlovi, tutmeti, atasicalia, barati, ca idoli, da, idoli, titkmistana, brat modis, hoela categorii, hoela vadian baradze, ca sa cutrebit, ertuianze, da, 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 bolus, kithaut, baton, irakli, abonamenti, sabanko, baratis, tu smib mazet, cu ani sa obret, tu se gizliat, kithaut, rodidan, da, energie, baga, da, htise smetot. Amaze, ცოტა ხანს თავში ავიკავებდი, თუმცა დაგიდასტურებთ, რომ მიმდინარეობს ამ თემაზე მუშაობა, ჩვენ ბანკებთან მუშაობთ, იმაზე, რომ შესაძლებელი იყოს ვადიანი პაკეტი შეძენა და მიბმა პირდაპირ საბანკო ბარათზე, გარკვეული დრო დაგჭირდება, მაგრამ თამამად შემილია თქვა, რომ უახლოს პერიოდში ეს სერვისიც იქნება შეთავაზებული ჩვენ მოქალაქეებზე, რაც დამითახმებით, რომ კიდევ ერთი უფრო კომფორტული გადახდის საშუალება იქნება. Მადლობა ბატონ ირაკლი, ირაკლი ხმალაძე, მერის მოადგილე პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს. Cronica 17 საათზე კი დღესამით დასრულებულია. ნახვამდის.